Acărăși მცხოვრები აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობა საქართველოს მთავრობას მიმართავს ასამდე დევნილი დღეს დრამატული თეატრის შენობის უკან შეიკრიბა და სამართლიანობის აღდგენა მოითხოვა დევნილები საქართველოს მთავრობისაგან საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილებას ითხოვენ. Მათი განმარტებით არაერთი დაპირების მიუხედავად ისინი ისევ ნაქირავებ ბინებში ცხოვრობენ. Როგორც აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობა განმარტავს რამდენიმე წლის წინ მიღებული 7000 ლარი მათ ბინის ქირას მოახმარეს. Როდის იგებმება აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის ბინით უზრუნველყოფა და რა პოზიცია აქვს დემილთა და განსახლების სამინისტროს აღნიშნულთან დაკავშირებით ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში. Ვითხოვთ სამართლიანობას. Შეიცვალა რამდენიმე მთავრობა და არც ერთ მთავრობას არ შეებრალა ეს კატეგორია ხალხი, რომ ამათი მოესმინათ და ეკმაყოფილებინათ ეს ხალხი. Მოვიდა ქართული ოცნება, მართლა ოცნება, მართლა, რომ მთელი ცხოვრება ოცნებაში უნდა ვატაროთ. Თვითონ იოცნებეს ადგილები მიმართა მთავრობა სამართლიანობის აღდგენა დაიწყოს იმ მთავრობით კობასუბელიანი იყო მაშინ ჩვენი მინისტრი იქიდან დაიწყოს სამართლიანობის აღდგენა რამ გამოიწვია ამ ხალხის ასე ქუჩაში დგომა დღეს ნატო ერთი დევნილს 40000-იან ბინებში ყოველნაირი პრივილეგიებით მისცეს და ჩვენ სხვისპირა მესხეთიდან გახრილი სპეცნაზით ძულებული გავხდით შვილო რომ აგვეღო ეს 7000 რომ ბინა გვექირავა შუქის და წყლის ფული გადაგვეხადა ვითხოვთ როგორ სხვას აბინავებინ ისე ჩვენც ბინა მოგცენ და თუ ეს 7000 გახდა სალაპარაკო ჩვენ ამას ეტაპობრივად უკან დაუბრუნებთ